იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაგთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45. გოგო, მოდი, 21 საუკუნეში მე მგონი პირველად დაიძინა. მოდი დედა. დაიძინა? არა გოგო, არ ძინავს. რას ძინავს, თამარ? ვანიკო. ხო, დე. რას აკეთებ, დედიკო? რო გითხრა მართვის მოწვევას ბილეთებს მეცადინეობთ, გაგიხარდება? ძალიან დედა, აბა არ გაგვიხარდა. ვა, გენაცვალე. მართვის მოწვევების ბილეთებს ვწავლობ. შენ გენაცვალოს დედა, აბა. დავინოკე, შეჩემა რას აკეთებ? ეგ სკინი მე არ უნდა ამეღო. აქეთა შემოუარე, კარგით ბიჭო რა. მე უნდა გისწავლოთ ყველაფერი? კიდე იმ სისულელეს თამაშობს რა. კარგი. არ გცხვენია ბიჭო. კაი დედა რა, რა არა გითხრა? დედა, მართლაც გეუბნება დედა რა. ნუ ნახე რა აზრი ქონდა ეხლა ამის საწოლში დაძინებას, მაინც არ ძინავს ბავშვს და ყოფილიყო იმ დივანზე. რა ვქენი ეხლა შენ ვერ მიხვდი და აი, რა ფიქრდი ვქენი ცოტა. ეხლა? რა ვქენი და შემოვიყვანე საძინებელში საწოლზე და მარიკო შემოვა ეხლა. შემოვიტყუე ბავშვი. მარიკო? იქნებ მარიკოც დაუწვეს და რაღაცა ქნან და მოიმო. ე კარგია, ისე იგი მარიკო, ვანი, აა მარიკო, ვანიკო საწოლში. არა, ეს კი ვიცი რომ რაღაც გაკეთებელი არ არის, მაგრამ მარიკო რო დაუწვება, იქნება ჰორმონებმა და ორგანიზმმა რაღაცა ქნას. ესეც აქტიურია. მოვედი დე. ო, დაჟედე. ო, აღარ არის დრო. მოდი მარიკო. უფ, შემოდი აქედან, გამოდი ბიჭო, რა გაქვს? ეს იარაღი რა, იარაღი წამართვი შენ ძმობა. თავისუფლება. მიდი დედა. კარგი რა, ვანიკო, გაგდე სულელი ლეპტოპი და თამაში. დედა, იცოდე, მე ვარ ერთ ჩემს ლეპტოპს ეგრე მოიხსენიებ და იცოდე დავივიწყებ რომ დედა ჩემი ხარ. რა წესია, რა ლაპარაკი არის? მე მომაყენე შეურაცხყოფა, მაგრამ ლეპტოპთან რა გინდა? თან PUBG-ს ვთამაშობ. რაღაცა უბრალო თამაშს ხო არა? ვანიკო. შენ თუ ვინმემ გასყენინოს, არა? მე მითხარი. დედა, ამ გოგომ ხო შემაძულა სიყვარული ყოველას უნდა წამოდი გამოდი. შევწუხდი მე. წამოდი გამოდი რა. მიდი რა, მიდი. სხვა რამე მოიფიქრე. წამი, რაღაცები ვისწავლე. მიდი, მიდი ყველაფერი გააკეთე. გამოდი აქედან, გამოდი. მე გასწავლე ორი წლის ვანიკო. ბავშვი ვარ ბიჭო. ვანიკო. მოიცა დავისწავლე. ვანიკო, არ გინდა სმოუკი გაუშვა. მერე ფლეშ გრანადი და მერე ჩემს გულში ცეცხლმოკიდებული მოლოტოვის კოქტეილი შემოაგდო ვანიკო. ვანიკო? ხო, ვანიკო, გეიმერულ ქართული ლექსიკონი ვიყიდე შენთვის. მაუსპედივით მინდა რომ ჩემი ცხოვრების გზაზე გათრიო. ხო რა და მოდი რას დგეხარ მანდ მარიკო. მოდი დაწე რა, ნახე რას ვთამაშობ. მოდი, ნახე PUBG-ს ვთამაშობ. ვა. მე, ვანიკო, მე დავწვე? ხო მოდი რა. შემოდი ბიჭო. მართლა? აი მე მოუარე აქედან აი ბიჭო, მე. რა გჭირთ ბიჭო, რა გჭირთ, რა გჭირთ ბიჭო. რა გჭირთ ბიჭო. რა შემოდი. ესა. ვანიკო, ხო რა იყო მარიკო? ვანიკო, ნახე შენს გვერდით ვწევარ. ხო ვიცი, მე არ გითხარი? ხო, შენ მითხარი. ისა. ვანიკო, გინდა PUBG ვითამაშოთ? PUBG-ს ვთამაშობ ეხლა მარიკო, შენც გინდა რომ ითამაშო? გათამაშებ თუ გინდა, არ არის პრობლემა. ანუ ვაფშე ლეპტოპი გამოიტანე და ჩაერთე აქ ონლაინ. არა, არა. გინდა PUBG ლაივში ვითამაშოთ, მარტო მე და შენ. PUBG ლაივში, რავი, არ არსებობს, როგორ ეგ რას ქვია? როგორ და ყველაფერი გავიხადოთ, მარტო შორტები დავიტოვოთ. ტანსაცმელები აი აქ მივყარ-მოვყაროთ და ჩვენ რო ჩამოვხტებით, ვინც პირველი იპოვის ტანსაცმელს, ის იყოს მოგებული, ვანიკო. აი, ეხა საიდან მოიგონე რა PUBG არის? გეხვეწები რა, აი ნამდვილი PUBG-ს ვთამაშობ აგერ, თუ გინდა ამასაც გათამაშებ. შეხედე ბიჭო რა სკინია ვანიკო! ვაგდე. ხო არ ღატაო. გამომხედე აქეთ. ა რა ხდება მარიკო, რა იყო? გამომხედე. რა იყო, ა? ვანიკო, ვერაფერს ვერ ამჩნევ. რავი, რას უნდა ვამჩნევთ? ვანიკო, კავკასიონის მთათა სისტემა რომ არის შენს წინაშე წამოჭიმული, ვერ ამჩნევ? ორი მყინვარწვერი. რა კინო არ წერი მარიკო რეებს? რა ქარაგმებით ველაპარაკები, რა გინდა, რა გეყვეთ? აი ხო არ გადაობ ეხა. ნახე რა გააკეთე მარიკო რა, ნახე რა გააკეთე. ეს სკინი და იარაღი უნდა ამეხო მე. აუ მოიფიქრა რაღაცა რა, კარგი რა. რავი ვანიკო. რა უშავს? თქვენ არ გეუბნებით ბიჭო, თქვენ რა შუაში ხართ? ვანიკო. შემოდი აქ. ვერც ვნებიან კლეოპატრას ვერ ხედავ? შემოსახე და აი რა კარგი სკინი. ვანიკო, როდის მომაქცევ ყურადღებას ერთხელ და სამუდამოდ? ვაი მე მარიკო გეხვეწები რა. აი ამ ტურს მორჩები და მოგხედავ რა. მომხედავ? კარგი ბატონო, ეხლა ვერ ერთი წამი რას აკეთებ გოგო, ერთი წამი. ერთი წამი რას აკეთებ? რა შვილი? არა, მოგხედავო და მე ერთი თქვენ წამი გოგო, გაანებე თავი კაბას მარიკო რა გჭირს? მოგხედავ თქო, ანუ ლეპტოპში რო ვიხედებოდი, მოგხედავ თქო, გამოგხედავ ყურადღებას, მოგაქცევ თქო. ეგ რა გააკეთე ეხლა დაინახე, რა გააკეთე? ამას უყურე, რა გააკეთე? რა სკინი მქონდა აღებული და რა იარაღი და ამან გამნოკათი რა კარგი რა, გეგვეწები. ნუ მიყვირი ბუსა. აუ, კარგი, არა უშავ, თქვენ არ გეუბნები ბიჭო, რა იყო შენ რა ვერ დაიმახსოვრე. შემოვალ თავიდან. აუ, ანიკო რა. როგორ მამწარებ. მიდი ჩამოუხტები, არ არის პრობლემა. გამამწარებელი კაცი. მიდი ზონა ვიახლოვდება ბიჭო, ხო არ გათა. მარიკო, რა ხდება დედა? არაფერი ჩემ და სასიკეთოთ. რა ვკაცი. გოგო რო დაიძინებს, იქნება მერე გამოგვივიდეს რამე, ჰა? აი, მე ისე ძალიან კაი აზრია. მიაძინე. რო დაიძინებს, იქნებ მერე მაინც გავთხოვდე. ხო, დედა. ხო, მიდი დედა. ჩვენი მხრიდან ზურგი გაქვს. აუ, მერე ჩვენზე იტყვიან, ჩემზე და ვანიკოზე, ჯერ დაიძინეს, მერე იქორწინესო. ისევ სიყვარული ყველას უნდა მიაწექიდე, დიკო, მიდი. ხო, რა. ისა. ოი, ვიგებთ, მე მგონი რა ხდება აქ? ვანიკო! აქედან შემოხვიდე. ვანიკო! ერთხელ და სამუდამოდ მიპასუხე ამ შეკითხვაზე. მე უფრო გიყვარვარ თუ კომპიუტერი? კომპიუტერი. აი ვანიკო, მე ქალი არ ვიყო, მართლა ბოლო ჯერ გეკითხები. მე უფრო გიყვარვარ თუ კომპიუტერი? კომპიუტერი. ვანიკო, აი მართლა სულ ბოლო ჯერ გეკითხები. მე უფრო გიყვარვარ ვანიკო თუ კომპიუტერი? კომპიუტერი. რა კითხავს ისო, საერთოდ რა მარიკო რა გააკეთე ამას უყურე ხა რა, რა გააკეთე ამას უყურე რა გააკეთე. რა გავაკეთე? ამას უყურე რა გააკეთე, ეს არის ახლა საქმე? ეს არის საქმე? ეს სხვა ყოფილა. მოიცა ბიჭო, დავაი თავიდან შემოვალ. კაი, არა უშავს აქედან. შენ ჩამოხდი, შეყოფი ხარ ამერიას კინები. ეს ყოფილა ჩემ ცხოვრებაში ჩემი ბედი. რატო უფალო? რატო? მაშინ წავალ მეც სხვა რა გზა დამჩენია აქ. აქ დამჭირდება. აც არაფერი. ყურადღებას არავინ არ მაგცევს. შემოდი მერე და აიღე, რა პრობლემაა? ზედ არ მაფურთხებს ჩემი, მე ვინც მინდა ის. გადმოდი. და ესეთი სხეული. აქ მარტო არ უნდა იყოს. მაქსიმალურად. ამიტომ ფრთხილად. წავალ ჩემს გზას ვიპოვი სადმე. კანადაში გავთხოვდები. შემოდი. და იქ ვნახავ ბედნიერებას. სხვა კაცის მკლავებში. რა თქვი მარიკო? რა ეხა რა თქვი? ეხა გაიმეორე რა თქვი? გამოფხიზლდით? ეხა კანადა ახსენე გოგო შენ? აუ გეხვეწები მარიკო რა, რო ჩახვალ გეხვეწები ამ თამაშის მეორე ნაწილი არის კანადაში იყიდება დისკზე. გეხვეწები გამომიგზავნე რა. ან ჩამომიტანე, არა გამოგზავნა ჯობია. როგორც კი ჩახვალ, გთხოვ პოსტაზე გამომატანე, ეგრევე დავხვდები რა, ძალიან ხო. დაჩუმდი რა ვანიკო. მე ულევი ხნით მივდივარ კანადაში. ხო და მაშინ პოსტით გამოვატანე, არ არის პრობლემა, დავხვდები რა. გეხვეწები რა, აი ძალიან გთხოვ რა. არა უშავს ეს თავიდან ჩავხდე. აუ ვანიკო. მოიცა ეხავი თავიდან. ვანიკო! თავიდან დავარესტარტე. ვანიკო! თავი ჩამოხდე. რა იყო მარიკო, ერთი წამი. ვანიკო, კარგად დამაკვირდი, ვერაფერს ამჩნევ? რავი, ვერაფერს ვამჩნევ თქო, ხო გითხარი წეღანა, რა უნდა შევამჩნევ, მაშინ მითხარი და შევამჩნევ რას. არა, ვანიკო, აი ჩემს სხეულს დააკვირდი. დავაკვირდი შენ სხეულს, რა ვიცი. ვერაფერს ამჩნევ, ვანიკო? ვერა. ორი ზომით კიდე გავიდიდე მკერდი. რავი, ვერ შევამჩნიე, აი სიმართლე გინდა, ვერ შევამჩნიე. რა ვერ შეამჩნიე ბიჭო, ნორმალური ხარ საერთოდ, იმხელა მაგ უკვე მკერდი ლამის ჰაერში ავიდე. რა გჭირს ვერ გავიგე. რატო ყვირი მარიკო? რა გაყვირებს? მაიმე ბოდიში რა ვანიკო. იმხელა მაგ მკერდი რომ გონია ხმა შენამდე არ მოდის. დავანები რა, შენ კიდე მაგვიკეთს თავი. გონია რომ კიდე თუ გაიდი და წელში გაწყდები და ხერხემლის თიაქარი გაგიჩნდება. და საერთოდაც კიდე არ გამორიცხო რომ ერიის მუნიციპალურმა დაგაჯარიმოს მაგაზე. იმიტომ რომ ჩვენ მაგაზე პატარა მიშენება გქონდა ლოჯზე და დაგვაჯარიმეს. რა ხდება დედა, რაღაცა კაი ხასიათება. რა არის დედიკო? რა მოხდა შენ? რა არის? მე არაფერი უფრო ვანიკო მიხუნდა და გამეღიმა. მე მეგონა რაღაცა გაგვიხარა. გარდამტეხი მოხდა. შენ მოვალ ეხლავე შენ. ერთი წამი რატო გამომაგდო? რა ხდება ეს რატო გამომაგდო? რა არის ვანიკო? აღარ შედის დედა, აღარ შედის დეიდა, რა ხდება? გაითიშა შვილო ვაიმე, ინტერნეტი გაითიშა. კი ბატონო. გადასახდელი გვაქვს შვილო და ვერ ვიხდით ამ თვეს. ვაიმე, გეხვეწები, დე, რას ვერ იხდი? ეხლა ისეთ კლასში არა გვაქვს დედა, ფული არა გვაქვს. იშოვე, დედა, ფული იშოვე და ვიშვიდი ვანიკო. ვერ ვიშოვე. დედა, რაღაცნაირად ეხლა ფული იშოვე და ინტერნეტი ჩარის. არა გვაქვს, კაცო, ფული. აი ვანიკო, ანუ რა შეუძლებ ეხლა ფული არ გაგრო ინტერნეტი ჩამი. არა, არ მაინტერესებს. არა იშოვე. მე გადავიხდი მე ჩავიწყავ ინტერნეტზე ფულს. შენ არ გადაიხდი. თამაში მაქვს, რას ვიღებ? არ გადაიხდი. არ მაინტერესებს. კაცი ნატუც კაფეს დაამსგავსე და მე არ გადავიხდი. შენ არ გადაიხდი. არ გადაიხადო. გადავიხადე. არ გადაიხადო. გადავიხადე. არ გადაიხადო. აი, გადავიხადე. ვაიმე. აი, უი ჩაირთო. ვაიმე, მოვიდა ინტერნეტი. აუ, რა ჯიგარი ხარ. მარიკო, ძალიან დიდი მადლობა, მოდი, უნდა ჩაგეხუტო, რა ჯიგარი ხარ. ძალიან დიდი მადლობა რა. ესა. ძალიან დიდი მადლობა. კაი, ხა გავაგრძელებ იმ კლანში გამაწევრიანეს. მოვიდა ინტერნეტი. აი მე თავლო მეხვევა. აი მე ერთ თვეშიც მე გადავიხდი ინტერნეტს. რომ ჩავეხუტო კიდევ ერთხელ ჩემ პანიკოს. თქვენ არ გადაიხადოთ იცოდეთ. თქვენ არ გადაიხადოთ, მე გადავიხდი ინტერნეტს, ძალიან გთხოვთ, კარგი? ესეც კაი სულელია რა. ესეც კაი სულელი. ვანიკო. ვანიკო. ტაში. არი. შუქები ჩაახსნეთ რო გახვალთ. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.